მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO skins-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს 1000 დოლარი, როგორც ხედავთ. მე, კუჭუ, პლასტექსა, კაზანჯა და გაგა ვართ. მე მგონი მეტი არავინ არ გამოჩენია, ხო? ახალი სპონსორი როა, ეგ უთხარი. ახალი სპონსორია, ხო? პირველად, ნუ ახალი არ ვიცი ხო ვისთვის როგორაა, მაგრამ ჩემთვის ახალია პირველი ვიდეო იქნება ჩვენს არხზე. დიახ, მოკლედ, რა ხდება ეხლა დღეს? გათამაშება გვაქვს. ძალიან ჩვეულებრივად, ეხლა განახებთ გათამაშებაში რა თამაშდება. გვაქვს M4, გვაქვს ჰანცმენ ნაიფი და AK47. 2 დოლარს ვინც დაადონატებს ამ გათამაშებაში შეუძლია ეგრევე, აი ნახეთ, შედიხართ, ადონატებთ და შეიძლება ეგრევე, ანუ როგორც კი დაადონატებთ, მოიგოთ ესეთი პრიზები. ნებისმიერი პრიზი. ხო, ამ სამიდან ერთ-ერთი, მაგრამ თუ 10 დოლარს დაადონატებთ, სამივეში მიიღებთ მონაწილეობას. თუ ორს დაადონატებთ მარტო ამაში, თუ ხუთს დაადონატებთ ამ ორში. თუ 10-ს ამ სამივეში. დიდი იმედი მაქვს, რომ კამერა არ ეფარება მაგ სკინებს. არა, უყურებთ მაგას, გვერდზე მაქვს ეს რა ქვია, ეგ დონატი არ არის. აბა რა არის? რა არის? ფულის ჩარიცხვა. ხო, ფულის ჩარიცხვა დონატი არის? ხო, ხო. პრომო ლინკი მაქვს ხალხო. და პახოდუ კიდე ეს კაზანჯა არ გვინდა, ეს კაზანჯა მე მაქვს ჩაწერილი აქ. Zero no, აქ რო გააქტიურებთ, მოგცემთ 50 ცენტს და 10% დეპოზიტ ბონუსზე. ეს უეჭველი უნდა ქნათ. ამას რო იზავთ. და ეგრევე გათამაში ხო მონაწილეობის მიღება. გათამაშებაში ეგრევე ჩაერთვებით, ეგრე რო გააკეთებთ. კაი, დღეს კიდე დღეს კაი, ჯერ ამ პირატსვაპს ვანახებთ და მერე ვიტყვი დანარჩენს. კიდე ესეთი ამათი პარტნიორი საიტია პირატსვაპი, სადაც შეგიძლიათ დაატრეიდოთ სკინები, ან შემოიტანოთ და გაყიდოთ უბრალოდ. აქაც მაქვს დეპოზიტზე 35%-იანი, ხო? კი, 35%-იანი. ზერონოს რო გამოიყენებთ პრომო ლინკს, აი აქ რო ჩაწერთ. ჩაწერე, გამოიყენე. ა მე ჩემილია? კი ბატონო. 35, ხო, ეგრევე 35%-იანი ბონუსი გექნებათ. აქ შეგიძლიათ ჩვეულებრივად იყიდოთ სკინები, გაყიდოთ, შემოიტანოთ და ასე შემდეგ. ასევე ჩარიცხოთ და 35%-იანი. არა, კეისების არა, ტრეიდია ეს უბრალოდ. შეგიძლიათ გადაცვალოთ კრიპტოში. ხო, ყველაფერზე შეგიძლიათ გადაცვლა, გადმოცვლა. კაი, ეხა რაც შეეხება ისევ CS:GO skins. აქ გავხსნით ეხა კეისებს, თუ 300 დოლარიანი exchange-ი შეგვიძლია სხვათა შორის და თუ რამე იქნება ისეთი, რომ უკვე შეგვიძლია სკინის გატანა, 300 დოლარიან დანას გავიტან აუცილებლად. ასე რომ მოდი დავიწყოთ. რითი დავიწყო? თქვენ ეხა უფრო იცით. მითხარით. მე გეტყვი, სტაბილურად. აი ეს გოძილა თუ რა თავი რო გამოყოფილი ეგ. რამდენ დოლარიანია მითხარი? ეს? 30. ხო. დაბუსტე და გავუშვი. რამდენ ერთი ცალი და აი აბა. ეს არ მგონია ძვირი ღირდეს. 35 დოლარი. კაი, open again. ხო, კი, ვინახავ, უეჭველი ვინახავ. იმ ოთხზე გაჩერდი. არა, ერთი 60 დოლარი ეღირება ეს. ვა. კი. კაი, სხვა გახსნა. კაი. კაი, გეტყვი, მოიცა და ეხლა მე გეტყვი. მე ერთს უკვე დავადე თვალი ერთ кейსს. 35 დოლარიანი როა სულ მარჯვნივ. ეს. წითელი. რა ვქნა აქ, როგორ გავხსნა? სამი ცალი დაბუსტე და სამი ცალი გახსენი. ო, გახსენი, გეუბნები. ეხა უყურე. ამას შეხედე. დაგვინც. ძალიან წითელია. არა, წითელი ბევრი ეღირება. ბიჭო, წითელი ძვირი ღირს. ნახე 19 დავა. კაი. მე ეხა რასაც თვალი დავადე, მოდი მაგას გავხსნი ჯერ სანამ ფული მაქვს. რა ღირდა ე? 150. ოპ ოპ ოპ. არა, ო, ეს ძვირი ფაქტორინიუ. 118 დოლარი, კაია, კაია, ნიჩევო. ჯერ არ გაგივა. ფაქტორინიუა. კაი, კიდე რა არის აქ? ბიჭო, სულ ეს არის? მოიცა, აქაც არა რაღაცა. არა, ქვემოთაცაა დანის კეისები. აი დანა გლოუები. აბა სადაა? ნაიფი მინდა. დანის კეისი გახსენი რა სუპერ. აი ეს არა. ოხ შენ დავატე. ერთი რა ეს არა ბიჭო, სამასიანი რო იყო, ე. სამასიანი შეჩემა? მიდი ის სამასიანი გახსენი რა. სამა აღარ დამრჩა ფული შეჩემა, მაცადე. მიდი და მე მაცადე, ერთი წამი, მაცადე, ამას უყურე ხა, აქ რა გავაკეთო. კონტენტია არა დავასკა. გადადი იქით? ეს რა კალაშაა ბიჭო? ეს ანუბისი. პირველი შეჩემა. ვა, რა ცუდია ეს რა. 3 დოლარიანი. გაყიდე და 300 რამე გაყიდე, სამასიანი გახსენი გთხოვ. აო, არ მინდა ეს. გული მიგრძნობს რომ რაღაც კაი, მოდი ვნახოთ რეებია. დაგიგდებს. არ დაკარგავ ბიჭო ფულს, მინიმუმ ერთი 200 დანას ხო მაინც დაგიგდებს და გაყიდე 3 დოლარიანი რამე. შენ ფოტოს დააჭირე რა. ხო. ახალი ვარ ამ საიტზე, რა ვქნა. აი სამიანი, აი იქ გაყიდე 3 დოლარიანი იქ. სადაა 3 დოლარიანი, აგერაა. აი გაყიდე. სო, აუ, გაგა, ეხა თუ გაგინო, აი პროსტა რა. მიდი და ეგრევე ეგ დანა გაიტანე, რასაც დაგიგდებს, გაწყობს? ზემოთ. ვერ გავიტან ფიზიკურად შეჭემა ეგრე. მიდი, რასაც დაგიგდებს, იტან, გაგა. მივაჭირო? მოიცა დაბუსტე აბა. რა. ოუ, შენ ჩემო დაბუსტული ორმა გიღირს. გაყიდე რა ყველაფერი და დაბუსტე. არა. მიდი რამე კაი დააგდე. მოიმე კაია გაჩერდი. არ არის კაი, არა. 200 არ ეღირება? ვა. რა? ფაქტორინი უა. გაიტანე მას. აი, რა გითხარი? კაია. გავყიდო ეს? კიდე გავხსნა? გავყიდე კიდე გავხსნა. გაიტანე დანა რომ ამას ვერ გავიტან. 300 დოლარი მაქვს მაქსიმუმი. მისმინე 300 დოლარი გაიტანე, დანარჩენს ბალანსზე დაგიბრუნებს. აა, ბაზარი არა. სანამ თანხას დახარჯავ, გაიტანე რომ ვიდეოშივე დაგიждდეს. კაი, ჩვენ გვინდა აქ ფლიპი, ხო? ხო. მანდ არა free hand-ი. მარცხნივ თანხა რომ მიუთითო, ვაფშე კაი ბიჭი იქნები. არა, ვიცით რომელიც გვინდა. უი უი უი. ნოუ მადი გაიტანეს ლოთერი. არ გინდა ეს ფლიპი. ნოუ მადი გაიტანეს. არა, ნოუ მადი მქონდა ესა პლასტიკს კი არა და რა ქვია იმას, კუჭუ. ყველაფერი დაუძახე. სახელი გაავიწყე. ეს არის ხო? ან ეგ გაიტანე, ან ბრაიტ ვოთერი, რომელიც გინდა. ბრაიტ ვოთერი, კი, ბევრად ლამაზია. ჯობია. ბრაიტ ვოთერი რომელია, აბა? ეს? აი, ეს ლურჯი ხო? ლურჯი როა, ხო? არ მომწონს. ეს ფერი გიყვარს. ძალიან კაია ვასკა ბრაიტ ვოთერი. ბიჭო, მე ეს უფრო მომწონს ვიდრე ეს. ნა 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 ნა. რომელიც და ის ურბან მასკი როა ცუდია? ჯობია დამიჯერე. ბიჭო, და ბლექ ლამინატი როგორია ე? ცუდი. აა, ბეთელსქარედია ეს. მისვინე ურბან მასკი? არა, ან ეს მინდა, ან ეს. ულტრავაიოლეტი. ბრაიტ ვოთერი ყველას ჯობია, ვასკა. ნახე. ბრაიტ ვოთერი ჯობია, ხო. ბიჭო, ეხა აქ არ მინდა ამების ჩალიჩი და მოდი. დააჭირე და გაიტანე გეუბნები. ეს თუ ეს? დამიჯერე. არა, ბრაიტ ვოთერი. ბრაიტ ვოთერს უფრო მეტი გეუბნები. ფრი ჰენდს რანაირ რაღაცნაირი ყლეფერი აქვს. ჩადე ვასკა ის დანა, აქეთ. მოიცა, ეს აა, ვსო, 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 გამახსენდა, კი არა და არ ვიცოდი ბოდიში. იქ შენჩი მეახსოვს. ურლოგი მითითებული გაქვს? კი. ყველაფერი იქნება. ვსო, აწი ეხა იმას ქენი, დახარჯე ეს ფული და მოგივე მანამდე ეს. ვსო, წადი ეხა აპგრეიდში. მოიცა, შეიძლება არ მომივიდეს? წადი არა, აპგრეიდში, მოგივა მეთქი, პროსტო ხო არ დაელოდები აქ ამას აყურებენ. აა, ეგრევე არ უნდა მოსულიყო, ხო? უფრო სწორედ აქ მომივა ის notification. კაი, წავედით. ხო, წადი. ეხა ჩვენ შევდივართ, აა, აპგრეიდი გავაკეთო, დავაი. ვსო, დავაი შეყარე ხა. რამდენი დოლარია ეს? პატარები შეყარე, ის ორიც მიამატე. 76 არა, დოლარი. ვასკა 5x, ვასკა 5x. მალე. 5x. საითაც გინდა. დავაი, ეგ არის. დავარდა. შენ არა. რატო გადაწიე მარცხნივ? ოუფ, თორი აქ დაგდებდა შენ ჩემა. ის ორივე ჩადე, ის ორივე ჩადე ვასკა. გაორმაგება ჩაურთე. გაორმაგება ჩაურთე. ის ორზე გავშვა? მესამე სკინი და მარჯვნივ ეგრევე. დავაგდე. გილოცავ. აუ, ჯაზზე არა ხარ იმენა. ძალიან ბოლო შანსი დამრჩა. ეს ეს და ეს დამრჩა. მეთქი ის რამე. კაი, ეხა მაცად, ეს ამდენი დოლარია. ბალანსს ვახმარ, უყურეთ დოლარს. კი, სალ დოლარი. ეს გვაქვს ჩვენ 151 დოლარი. მე ამას გავუშვებ 400 დოლარში. უყურეთ ეხა. მაშინ 2x მოაშორე. არა, არა, მაცად. აჰა. ვახშე. დანა გაიტანე და წამოქაუნთერი. რა შვება ის დანა, აბა გადახედე. აა, ის დანა არ გამოვა ჯერ. ესე იგი პირველად ყველასთან ანუ მოდის, ტვინს მოდის, მოდის. არა, არა, მოდის, მოდის. რა მოდის ჩემთან ეგრე ეწერა 40 წუთი. ადრე. რატომ მე პასუხსას მიუვიდა ნუ ეგრე ეწერა delivery 40 წუთი ჩემთანაც. ჯერ კაი, მოკლედ, ამ დანას მე უეჭველი გავიტან ხალხო. ამას თუ არა მეორეს გავიტან თუ ეს არ იყო. მე მგონი ამას ჯობია მოვრჩეთ, რომ ძალიან აღარ გაგვეტყოს და ამას არ ველოდოთ. ეს დანა უეჭველი მოვა. შემდეგ ვიდეოშიც განახებთ, რომ მოსული მექნება. ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ 50 ცენტი არის, ძალიან ჩვეულებრად უფასოდ და 10% დეპოზიტ ბონუსზე. აი აქ უნდა ჩაწეროთ, აუ ამ კაზანჯახო შენც ეს ვინ არა, აქ რატო წერია ეს? ჩემთან შენი წერია ვაფშე ვიდეოს რო ვიწყებ. <laughs> ამას რო დააწვევით, ჩვეულებრივად გააქტიურდება და გათამაშებაში არ დაგავიწყდეთ მონაწილეობის მიღება დეპოზიტზე. აგერ ხუთ დოლარიან დეპოზიტზე, 10 დოლარიან და 2 დოლარიან დეპოზიტებზე გვაქვს გათამაშება ესეთი დანის, კალაშას და M4-ის. 10 დოლარს თუ დეპოზიტებთ, სამივეში მიიღებთ მონაწილეობას და შეიძლება ანუ ეგრევე რო დაადეპოზიტოთ, ეგრევე მოგივიდეთ ეს გიფტი რა, ანუ რენდომად მისდის ესე ვიღაცას, ესე ვერ გაიგებთ. რაღაც დრო არა აქვს რა. დღეს დაგემშვიდობებით ხალხო და მომავალ ვიდეომდე. პაკა.